Ჯობათ მეგობრებო, ყველას მოკითხვა და ბედნიერება. Მიენდა ჩვენი ვიდეოები ძირითადად ძღოლურ ცხოვრებაზეა. Ეც აი განვაგრძობ ამ ვიდეოს და რა სიტუაციაში ვიმყოფები. Ეს წესია. Ტრაილერი ძღოლმა კვირაში უნდა იმუშაოს 70 საათს. Აი 70 საათი რო გავა, მე 20 უნდა გააჩირო მანქანა, 34 საათი უნდა გაჩერდე და მე განაგძო შენი მუშაობა. ამ პერიოდში ყოველთვის ჩემ ძღოლებს ვცდილობ ხოლმე, რომ ეს 34 საათი ცოტა საინტერესო ადგილას გავჩერდეთ ხოლმე, ან ოჯახთან, ან ნიუ-იორკთან, ან მეგობრებთან წახვიდეთ. მაგრამ ყოველთვის ასე არ გამოდის. ახლა მე მოხდი ტენეში, ვერანაირად ვერ მოვათავსე ჩემი მანქანა სადმე იქით ქალაქისკენ, რომ ვინმე ახლობელი მე ნახა ან ვინმე. Да, ესე გავჩები ამ მანქანებს შორის, ეგეთ ჩემი პეტრი მანქანა. И, რა თქმა უნდა, აგერ საჭმელი დასაბანი და ყველაფერი არის, მაგრამ უბედურება ის არის, რომ შუა ტენესში ვარ. ქალაქი აქ ახლომახლო არსა და არაფერი არ არის. ან რაღაც დასახლება. Да, რა გინდა როქნა? Су ძირში ყوار იქნებ. Амтом ამ შემთხვევაში მე ვიწყებ ხოლმე უკვე ასე ვთქვათ, ტერიტორიის დათვალიერებას. Და მოდი ერთად დავათვალიეროთ, ასე თუ ისე გავიგებთ, აი როგორ ცხოვრობს ხალხი ასე ვთქვათ, შუა ასეთ სოფლის მეურნეობის ტერიტორიაზე. Აი რუკას რო გადავხედე, ყველაზე ახლო ქალაქი არის რაღაც 40 მაილი, 40 მაილი, 70 კილომეტრი. Амтом მომიწია ამ ტერიტორიების ათვისება. ენესი მე პირადად ძალიან მაგრამ მომწონს, კლიმატი ძალიან ზომიერია, ზამთარი არ არის ცივი, ზაფხულიც ძალიან ისე ცხელი არ არის. Და რაც არ უნდა მიგდებულ ადგილას მოხდე, აი ყველგან არის გზა გაყვანილი. Амтом მე არ უშვებ ამ საშუალებას და ესე დავდივარ სიარულის ხო თავისებური ფიზიკური გაკაჟების საშუალებაა და თან ვათვალიერებ. ამ ხელა მოიდანი თქვა. ამ ხელა მდელოა. რაღაც ხელი არ აქვს მოკიდებული, ეტყობა ასვენებენ. აქეთ მარჯვენა მხარეს უკვე გაუვალი ტყე არის შიგნით. ამაზია და ან შემოდგომა. ასე შეგვიძლია. Ой, ეს ад модис, ეს მანქანა. Это мамас мисамарти შეეშალა. გამიკვირდა. Саваравдот ალბათ ეს ძოლის რაღაც იქი ცხოვრობს. Да, სახლები არის განლაგებული. Эй, გაჩვენებთ ახლა, манძილებია მაცხოვრებლებს შორის, ავი ძალიან შორი. აი სტილი სახლებია. აი ერთი აგერ ცხოვრობს, რაღაც ვერავის ვერხედა. Და მეორე მეზობელი ცოტა შორს არის იქით. სავარაუდოდ ამას ექნება იქით უკვე მინდორი. Ან მივიდეთ ნახოთ. აი გოხთა თავისი. ეს მე როგორც აი ღობეები რო არ მიყვარს, აი ღობი არც აქვს. ავისი ზეკი იქით შორს ტრაქტორი უყენია, იქით პატარა ტექნიკა უყენია. აი მეორე მეზობელი ეს აქით არის. ისეთი წარმოდგენა გაქვს, თითქოს არავინ არ ცხოვრობს. რადგან ასეთი სიარულის დროს არაა გამორიცხული, რომ ა ძაღმა დამიწყოყეფა. ეხლა მე ერთხელ რო გავილი, მე გამოვიარო აქეთ. არა, გამორიცხული ამ ფანჯიდან ჩუმად გამოიხედო და მე პოლიცია დამატკეს და მითხრას, რომ რას დადიხარ აქ. მე ხან ჩვენ აგის აღშურება არაკო. დავდივარ სეინობ და დავდივარ. აი ესეთი პოსტის უთებია გზაზე, ესე იგი ეს პოსტა ემსახურება ამოჯახს. და მეორე პოსტის ყუთი ალბათ საუბრობთ აიქით სახლი რო არის. ეს
ესე იგი დავადგინეთ. ეს სახლი ტყუილობრივად არ დგას. აი ეს მთელი მინდორი არის ბამბის ყანა, ბამბის ყანა, ბამბი, ეგრე ხუთის ბამბა. მოკრეფილი აქ უკვე და მეტყობა ქარმა გადმოიტანა. აი ეს მთელი მთელი სივრცე ეკუთვნის აი ამ კაცს, რომელიც აი ამ ვაგონჩიკ საქში ცხოვრობს. საუბრობთ ალბათ სადაც ქალაქში აქვს სახლი, აქაც ცხოვრობს. თავის ბიზნესია. ბამბის ყანა. მოდი აბა მივიდეთ ნახოთ ბამბის ყანა. ეს ეტყობა ეს მანქანები უკვე დაკრეფილი აქვს. აა როგორც აი ეს ეტყობა მოკრეფილია და ჩვენი განსხვავება არ არის რა, როგორც ჩვენ ბამბა გვეგულება, ისეთი ალბათ მე გაწმინდავენ და ასე პირდაპირ იზრდება. ტეხაში მაგ ნანახი დიდი დიდი სივრცეებია. ეს ბამბის ყანა დაკრიფეს. მიწა სიმდიდრე აბა რა არის? ხელა მაინც რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ მანქანა გამოვილის. ჰელო, გამარჯობა. ელია მიწია. კიდევ ერთი მაცხოვრებელი, ამას უკვე სამი მანქანა ყავს. სიწყნარე. ვიგე შორტს ხენსაც ხედავ, შეიძლება მივიდე კიდევაც. აა ეს მაცხინა მხარეს უკვე ბამბა არ არის ეს. არა, ბამბა. ეტყობა ეს ადგილობრივი მოსახლეობა ბამბით არის დაკავებული. ცხენიც ყოფილა. ჰე. აჩუ. მოდი. გაიარე რა, მე უნდა ფიქრო შე. ეს ძროხებივით არ მიჯერები. ყველგან სიწყნარე. აი ამ ხელა სახლი ერთ სართულიანი, მაგრამ აა ის მანქანა საწასულა გასვეწყობ, ეგი წარმოება? გამოდის. მიკვეს ახლა ამ სიმშვიდეში, რომ უცბად ხმაური მოგესმება. ასე ჩულო. ამას კიდო სიმიდის ყანა ქონია. ხელა. სოფლის მეურნეობის შტატში ვართ. ტენესი. უბრალოდ შემოდგომა შეიძლება. ახლა ზამთარი რომ მოდის. შიმშვიდია, მე დარწმუნებულია ზაფხულში შიმშვიდე იქნება, მაგრამ რაღაცა მაინც იქითკენ მიმყავს საუბარი, რომ მაინც შემოდგომა ხო ისე მოწყენილი თვე არის და ალბათ ეს გარემოება, ატმოსფერო მოწყენილობს. ასეთ ადგილებში არ არის სასურველი გადახვიდე სხვა ტერიტორიაზე, შეიძლება გაღიზიანდეს ეგა შორიდან ხედა, რომ თითქოს არ არის ნარა, მაგრამ გარაჟი ღია. ამიტომ მაინც მოვერიდები. აი ეს. ანუ გონია ეს პრობლემა შეიძლება ხარ, მაინც ავერიდები. ანუ ახლა ოღონდ იმას საშროფის გქონია, ეს უკვე შეძლებული ფერმერია. ნუ დავადგინეთ, ეს რაიონი არის, თქვათ, სიმინდის და ბამბის წარმოებელი ფერმერები ცხოვრობენ. მაინც არ ვითავხედებ და გამოვარ, გადავარ ცენტრალურ გზაზე. ბოდიარში ძლიცოცხალი ადამიანი არ ნახე, ვაი მე პატარა ბავში კატაოს ბაგით. იქე მოვიდეს, დაველაპარაკო, ცოტა გავერთო, თორე მოვიწყინე ამ სიმარტოში, სადაც შევიდა. მოერიდა ჩემი. ტრეთ დავბოდიალო და ცოცხალი ადამიანი ვერ ნახე. ეხა სახში ნამდვილად ვერ შევა. ესე შეინოფხორმე და აგერ ეხა შევამჩნე. აგერ ეკლესია.
რა გაგეცინებათ მეგობრებო და ეკლესიის გარშემო არის სასაფლაო და მოდი დავათვალიერო ჩვენ სასაფლაო ამერიკული სასაფლაო სოფლის სასაფლაო რა მომწონს ამათში რომ ძალიან უბრალოდ არის ყველაფერი ზოგი მეტყვის კაკო შენ უკვე მონი უბერაო მაგრამ აი სხვა უნდა ქონდეს შთაბეჭდილებაბა როგორი სასაფლაოები ამერიკაში ჰებრონ ნოდარ დუნდამ დუნბაძეს რო აქ მარადისობს კანონში სოფლის სასაფლაო ყველაზე მაგარია ახე ძალიან მარტივად ბელტ არავითარი პომპეზურობა უბრალო ქვა 20-21 წელს არის დაგზარული ადამიანი 170 წელს დაბადებული ყოფილი და 21 ახალგაზრდა კაცი We shall meet again who have loved each other. ჩვენი სასულიერო პირები იძახიან ხოლმე, ჩვენთან ადამიანი მოკვდებაო და სასაფლაოს გარშემო სასახლეებს აშენებენ და რაღაც მილიონებს ხარჯავენ და ის თანხა ცოცხლებს დაურიგონ ან ცოცხლებს დაახარჯონ. ახლა რა მარტივად არის. ერთი ქვა. ძალიან მარტივად. გაზაფხულზე ლამაზი იქნება ყველაფერი. ახლა ეს გვარები მე არაფერს არ მაძლევს, ვინა მარტინიდენი. ეს ახალგაზრდა ძველი ეს 28 წელს დაგზალული ადამიანი. ეს 1800, ეს 79 წელს. ახალი დაგზალულია. ეს როგორ ახერხებენ ხოლმე რა რომ დაფიქრდი ახლა ახალი დაგზალეს ეს და მე ალბათ ამ ქვას ამ მიწას უკვე წაიღებენ სხვაგან და მე სასაფლაო გახდება ასეთი სუფსა ყველანი სიკვდილის შვილები ვართ მარტივად. ახლა რა თქმა უნდა სად ქალაქის სასაფლაო რომელიც ალბათ ადგილები ადგილი რო აიღო ძალიან ბევრი უნდა გადაიხადო თუმცა თბილისშიც სოფელია ბუნებასთან ხარ ახლოს აი ესე თქო ძველი სასაფლაოა რომელიც ის არის ხოთ რამეთ გარც ის აი 57 წელში დაგზალული ეს ეკლესია მაინც ღია იყო ყავს შევიდოდი რაღაც ძალიან მოწყენილი 34 საათი გამოდის ვერაფერი ვერ ნახეთ თუმცა მაინც ალბათ ესეც საჭირო ანგელოზი ეს ბავშვია დაგ გარდაცვლილი ნახოთ 5 წლის ბავშვი ერთად ადამიანმა ხშირად უნდა იაროს სასაფლაოზე ჩვენ გვახსოვს კომუნისტები დროს სულ პანთეონებში მიყავდა ბავშვები მივდიოდით ექსკურსიაზე ცნობილი ადამიანები ილია ჭავჭავაძე ავი მთელი პოეტები მაჩვენებდნენ ხოლმე აი როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა მე ძალიან ხშირად დავდიოდი ხოლმე მინდა არ გინაფიქრებ რა არის შენი ცხოვრება ის ცხოვრობ რატო ხარ ამ ქვეყანაზე
ეს ფიქრები ოთის მოგივა. ეს და ხალოვენი რო იყო, ეს ახალგაზრდა ვიღაცა. ას ეს ისეთი ადგილია, სადაც ყოველთვის ფილოსოფიურად ფიქრობ. შენი ცხოვრების ას ისთვის ახარ ამ ქვეყანაზე მოსული რა გინდა. ისთვის ახარ რა უნდა გააკეთონ მთელი ამბეთ. ასე თუ ისე ეს 34 საათიც მალე დამთავრდება. მართალია ადამიანები არ შეხვდნენ. ბუნები ხო დავტყვი. ასე თუ ისე სუფთა ჰაერი ჩავისუნთქეთ. მაგრამ კი, რაღაც დისკომფორტია სიმარტოვისგან და იმისგან, მაგრამ ალბათ ესეც საჭიროა. რაღაც 2-3 საათში უკვე დამთავრდება. 3 საათი და შეუდგებით უკვე მუშაობას. კაი, წავით დაბა მომავალ ვიდეოებამდე. დინამიკაში შევხვდებით ერთმანეთს.